რას გეგმავს არჩევნებში დამარცხებული ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა გაერთიანების ლიდერები დღეს გურიის, სამეგრელოსა და აჭარის რეგიონალური ორგანიზაციების ხეომძღვანელებს შეხვდნენ. ეს შეხვედრა ბათუმში სასტუმრო ერაში გაიმართა. ლიდერებმა მოძრაობის სამომავლო გეგმები დასახეს და საპარლამენტო არჩევნები შეაჯამეს. ქრისტიან-დემოკრატებმა შედეგები დადებითად შეაფასეს და თქვეს, რომ ქრისტიან-დემოკრატიული მოძრაობა პოლიტიკაში ისევე აქტიურად განაგრძობს ოპნას. ჩვენ ვაპირებთ ძალიან აქტიურ მუშაობას ჩვენი პარტიული ორგანიზაციები და ადგილებზე ყველგან ამ შეხვედრებს უწევთ ბათუმიდან და მთელი საქართველოს მასშტაბით ჩვენ შეხვდებით ჩვენს აქტივს მათთან ერთად ვიმსჯელებთ ახალ სტრატეგიაზე, ახალ ტაქტიკაზე და იმაზე როგორ გავაფართოვოთ ის ნიშა, როგორ მოვიპოვოთ და დავიბრუნოთ ის მხარდაჭერა რომელიც გქონდა და როგორ მოახერხოთ ის რომ საქართველოში ჩვენი აქტივობით ხელი შეუწყოთ ახალი პოლიტიკური სისტემის განვითარებას. იწყება სულ ახალი ეტაპი ჩვენი ბრძოლისა, ანუ ამ შემთხვევაში პარლამენტის გარედან მე დარწმუნებული ვარ და ამას ძეული ჩვენი მხარდაჭერა ჩვენი ორგანიზაციის ხელმძღვანელი ძალიან კარგად იაზრებს, რომ იწყება ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან საინტერესო და არჩევნებში უფრო ეფექტური და არჩევნებში უფრო წარმატების მომდენი ეტაპი.